როდის გამოცხადდა პირველად 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის დღე? რამდენიმე წლის წინ, რამ ნიშნავს? პირველად გამოცხადდა, მე მგონი 93-ში, ზვიადგან საქართველოს დროს. 1921 წელს. ზვიადგან საქართველოს. 1918 წლის 26 მაისს, ხო? მის მერე ზეიმო. 1918 წელს. 1918 წელს. ვინ იყო საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის პირველი მთავრობის თავმჯდომარე? ჟორდანია. ნოე ჟორდანია მაშინ ქვეყნის თავმჯდომარედ დაირჩიეს. ნოე ჟორდანია. თუ ნოე რამიშვილი, ნოე ჟორდანია. ჟორდანია. ნოე რამიშვილი. რომელმა სახელმწიფომ ცნო პირველად დე-ფაქტო საქართველოს დამოუკიდებლობა? აზერბაიჯანმა. აი ზუსტად ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ცნო ევროპაში მაშინ გაერთიანება რომ იყო. გენუის. მე მგონი ჩვენო მეზობელმა თურქეთმა. აი ეს თურქეთმა ცნო, მაგრამ გენუამაც გენუისის რომ იყო. ახლა როგორც ის არის ევროკავშირი, გენუის გასაკვირლების ქვეყნები იყო ეს. არგენტინა. რომელ წელს მიიღეს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი? უკვე აქეთ მიგონა 93-ში. 91 წელს. ეგ ზუიად გამსახურდია 9 აპრილს 1991 წელს. ადამიანო, რას მეკითხები, ეგ ხო 2-2-4-ია. ზუიად გამსახურდია მიიღო. 9 აპრილი. 9 აპრილს, ხო. 1991 წელს. 26 მაისი დამოუკიდებლობის დღეც საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის შექმნის შემდეგ 1918 წელს გამოცხადდა. მიღებულ იქნა საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი. ქვეყანაში დაიწყო ეროვნულ სახელმწიფოებრივი მშენებლობა, თვისობრივად ახლებული ტიპის პოლიტიკური, სოციალური და ეკონომიკური სისტემების ფორმირება. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის პირველი მთავრობის თავმჯდომარე ნოე რამიშვილი, ხოლო მოგვიანებით ნოე ჟორდანია იყო. ერთ-ერთი პირველი სახელმწიფო, რომელმაც დე-ფაქტო დასტური მისცა საქართველოს დამოუკიდებლობას, თურქეთი იყო. მაგრამ სამწუხაროდ ახალგაზრდა ქართულ სახელმწიფოს დიდი დრო არ ეწერა. 1921 წელს საქართველოში მე-11 წითელი არმია შემოიჭრა. 25 თებერვალს რუსმა ინტერვენტებმა თბილისი დააკავეს და საქართველოში საბჭოთა ხელისუფლება დამყარდა. 80-იანი წლების დასაწყისიდან საბჭოთა კავშირი ბოლო წუთებს იცვლიდა. 1991 წლის 9 აპრილს საქართველოს რესპუბლიკის უზენაესმა საბჭომ საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი მიიღო.